მადლობა მინდა ვთქვა ჩვენს გუნდზე რომ აკეთებთ ამ გადაცემას და მადლობა მინდა ვთქვა რომ ეს გადაცემა არსებობს, იმიტომ რომ აი ჩვენ სატელევიზიო სივრცეში მსგავსი რაღაცა არ არის. ერთადერთი ეს გადაცემა, სადაც სულიერებაზე და სიკეთეზე და ხელოვნებაზე გაფრთხილება. იმ ხალხზე, ვინც მართლანი უჭერებით გამოირჩევა. ვინც ყოველ შემთხვევაში საქართველოსთვის დიდ რამეს აკეთებენ და მსოფლიოსთვის და ჩვენი გუნდი რო აქ მოყვანის ღირსად ჩათვალეთ, ამისთვის მადლობელია.